იოანეს სახარება, თავი პირველი. თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ის იყო თავდაპირველად ღმერთთან. ყოველივე მის მიერ შეიქმნა და მის გარეშე არაფერი შექმნილა, რაც კი შექმნილა. მასში იყო სიცოცხლე და სიცოცხლე იყო ადამიანთა ნათელი. ნათელი ბნელში ანათებს და ბნელმა ვერ მოიცვა იგი. იყო კაცი მოვლინებული ღვთისგან. სახელი მისი იყო იოანე. იგი მოვიდა დასამოწმებლად, რათა დაემოწმებინა ნათლის შესახებ, რათა ყველას ერწმუნა მისი მეშვეობით. იგი არ იყო ნათელი არამედ, რათა დაემოწმებინა ნათლის შესახებ. იყო ნათელი ჭეშმარიტი, რომელიც გაუნათებს წუთისოფლად მომსვლელ ყოველ ადამიანს. იყო წუთისოფელში და წუთისოფელი მის მიერ შეიქმნა და წუთისოფელმა ვერ იცნო იგი. თავისიანებთან მოვიდა და თავისიანებმა არ მიიღეს იგი. ხოლო ვინც კი მიიღო იგი და ირწმუნა მისი სახელი, მისცა მათ ხელმწიფება ღვთისშვილებად გახდომისა. ისინი იშვნენ არა სისხლისაგან, არა ხორცის ნდომისაგან, არა მამაკაცის ნდომისაგან, არამედ ღვთისაგან. სიტყვა გახდა ხორცი და დამკვიდრდა ჩვენ შორის, მადლითა და ჭეშმარიტებით აღსავსე. და ჩვენ ვიხილეთ მისი დიდება, როგორც მამისაგან მხოლოდ შობილის დიდება. იოანე მოწმობს მასზე და ღაღადებს. ეს იყო, რომელზეც ვთქვი, ჩემ შემდეგ მომავალი ჩემზე უპირატესია, ვინაიდან ჩემზე უძინ იყო. მისი სისავსიდან მივიღეთ ყველა მადლი მადლისაწინ, ვინაიდან რჯული მოცემულია მოსეს მიერ, ხოლო მადლი და ჭეშმარიტება იესო ქრისტეს მიერ იქნა. ღმერთი არასდროს არავის უნახავს, მხოლოდ შობილმა ძემ მამის წიაღში მყოფმა გააცხადა. აჰა მოწმობა იოანესი, როდესაც იუდეველებმა გაუგზავნეს იერუსალიმიდან მღვდელნი და ლევიანები, რათა ეკითხათ მისთვის, ვინ ხარ შენ? მან აღიარა და არ უარყო. აღიარა, მე არა ვარ ქრისტე, კითხეს მას. მაშ ვინ, ელია ხარ? მან თქვა, არა ვარ. წინასწარმეტყველი ხარ? მიუგო, არა. მაშინ უთხრეს მას, ვინა ხარ, რომ პასუხი გავცეთ ჩვენს წარმომგზავნელთ? რა სიტყვი შენზე? მან თქვა, მე ვარ ხმამ ღაღადებლის საუდაბნოში, მოუსწორეთ გზა უფალს, როგორც თქვა ესაია წინასწარმეტყველმა. წარმოგზავნილები კი ფარისეველთაგან იყვნენ. კითხეს მას, აბა რაღაცომ ნათლავ თუ არც ქრისტე ხარ, არც ელია, არც წინასწარმეტყველი? მიუგო იოანემ პასუხად, მე ვნათლავ წყალში, მაგრამ თქვენ შორის დგას, ვისაც ვერ იცნობთ. ის ჩემ შემდეგ მოდის, მაგრამ მე მისი სანდლის თასნის შეხსნის ღირსიც არა ვარ. ეს მოხდა ბეთანიაში, იორდანის გაღმა, სადაც იოანე ნათლავდა. მეორე დღეს იხილა მან მისკენ მომავალი იესო და თქვა, აჰა ღვთისკრავი, რომელიც იღებს წუთისოფლის ცოდვას. ეს არის, რომელზეც ვთქვი, ჩემ შემდეგ მოდის კაცი, რომელიც ჩემზე უპირატესია, ვინაიდან ჩემზე უწინ იყო მეთქი. მე არ ვიცნობდი მას, მაგრამ იმიტომ მოვედი წყალში სანათლავად, რომ ის გამოეცხადოს ისრაელს. მოწმობდა იოანე და ამბობდა, მე ვიხილეთ ციდამტრედივით გარდმომავალი სული და დაივანა მასზე. მე არ ვიცნობდი მას, მაგრამ ვინც მომავლინა წყალში სანათლავად, მან მითხრა, ვიზეც დაინახოს სული გარდმომავალი და დავანებული, ის არის სულიწმიდით ნათლის მცემელი. მე დავინახე და დავამოწმე, რომ ეს არის ძე ღვთისა. მეორე დღეს კვლავ იდგა იოანე და ორი მისი მოწაფეთაგანი. დაინახა მომავალი იესო და თქვა, აჰა ღვთისკრავი. ორმა მოწაფემ გაიგონა მისი სიტყვა და გაჰყვა იესოს. იესო მოbrუნდა, დაინახა, რომ იყვებიან და უთხრა მათ, რას ეძებთ? ხოლო მათ უთხრეს, რაბი, რაც თარგმანით ნიშნავს მოძღვარო. სად ცხოვრობ? უთხრა მათ, წამოდით და ნახავთ. წავიდნენ და ნახეს, სადაც ცხოვრობდა. ის დღე მასთან დახვეს. იქნებოდა დაახლოებით 100 საათი. ერთი ამ ორთაგანი, რომელმაც იოანესგან მოისმინა და გაჰყვა მას, იყო ანდრია, ძმა სიმონ პეტრესი. მან პირველად თავისი ძმა სიმონი ნახა და უთხრა, ჩვენ ვიპოვეთ მესია, რაც თარგმანით ნიშნავს ქრისტეს. მიიყვანა იგი იესოსთან. შეხედა მას იესომ და უთხრა, შენ ხარ სიმონი იონას ძე, ამიერიდან შენ გერქმევა კეფა, რაც თარგმნით ნიშნავს კლდეს. მეორე დღეს მოისურვა გალილეას წასვლა. იპოვა ფილიპე და უთხრა იესომ, გამომღები.
ხოლო ფილიპე ბეთსაიდიდან იყო, ანდრიას და პეტრეს ქალაქიდან. ფილიპემ იპოვა ნათანაელი და უთხრა: ჩვენ ვნახეთ ის, ვისაც წერდა ჯულში მოსე და აგრეთვე წინასწარმეტყველი, იესო იოსების ძე, ნაზარეთიდან. უთხრა მას ნათანაელმა: არა ნაზარეთიდან რაიმე სიკეთე შეიძლება იყოს? ფილიპემ უთხრა: წამო და ნახე. იესომ რომ დაინახა მისკენ მიმავალი ნათანაელი, თქვა მასზე: აჰა ჭეშმარიტი ისრაელიანი, ვიშიც არ არის მზაკვრობა. ნათანაელმა კითხა: საიდან ვიცნობ? იესო მიუგო: ვიდრე ფილიპე დაგიძახებდა, ლეღვის ქვეშ მყოფი დაგინახე. ნათანაელმა უპასუხა მას: რაბი, შენ ხარ ძე ღვთისა, შენ ხარ ისრაელის მეფე. მიიგო იესომ და უთხრა: შენ იმის გამო გწამს, რომ გითხარი ლეღვის ქვეშ დაგინახე მეთქი, ამაზე მეც სიხილავ. უთხრა მას: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ამიერიდან იხილავთ გახსნილ ცას და ღვთის ანგელოზებს კაცის ძეზე აღმავალთა და ჩამომავალთ.